You have an appointment. Yes. Thank you very much for that. Again from the hypothesis to the conclusion, and we are... They come from the same origins as Europeans. Correctly. Amazing. Una scoperta che parla dell'origine dell'uomo. Deals with the Georgian European dream. Maybe it's... And told the queen that man comes from the monkey. European location of Georgia, and it's very... decided to build the identity of European identity. Che voglio ringraziare ancora per aver accettato. Შეხვედრა ბის დროს კიდევ ერთხელ გაესვახაზე იმას, რომ იტალია არის სახელმწიფო, რომელიც საქართველოს უჭერს მხარს უიზო რეჟიმის მიღების გზაზე, უჭერს მხარს მის ევროპულ ინტეგრაციას და რასაკვირველია მის ინტეგრაციას ნატოში. განსაკუთრებით ეს აქტუალური იყო ეს განხილვა ვარშავის სამიტის წინ ამ კონტექსში. ასევე გამართა ძალიან მნიშვნელოვანი ღონისძიება, რომლის ფარგლებშიც იტალია საქართველოს ასოციაციამ გამართა სამეცნიერო წრეებისთვის, დიპლომატიური კორპუსის წარმომადგენლებისთვის სპეციალური ერთი დღე განხილვებისა მიუძღვნა საქართველოს.